მოკლედ ორმაგი ხო გინდოდა? ორმაგი ხო გინდოდა? ორი ბეცია, ორი ამინო, ორი პროტეინი წაგებული ჩააბარებს აუცილებლად. გაწყობს დებ ვიდეოს. ერთ თვეში იქნება შეჯიბრი, ხო? ერთ თვეში იქნება შეჯიბრი. პრობლემა ამათ არ არის საერთოდ. კი ბატონო, დებ ვიდეოს, კარგი, ერთ თვეში შევხვდები. კი ბატონო. ჩვენი შეხვედრა იქნება ერთ თვეში. კაი, კარგი, ბრძანდებოდე. ნახვამდის. კარგი. Тебе пехи дал долго. Эрти. А, я не хочу тебя наверное. Ну, придёте эрти. А, Саша, сколько? Сами, иди гена. Мало, майнс, мало. Иди, я физику надо, мы говорим, что я работаю. Отчи. Миди, Орец. Хути. А, да, да, ну, мне уксы, да, моми гибс. Карга, что ли, гена, я максимум году, вы радги. Майнс, это. Даже весь видео. Эх, эпохи трампы.